გადაიღე ბიჭო. ერაფერია. მართლა ჩონგურია რა. თავის ხელით გამოვიდე ჩონგური უჭირავ ხელში. როგორი კაიფებია ხე? მერაბაძია ლალე ლალე გლეხობის აი გებელი სადვარია. რაღაცა ჩონგურია. კი, ეს ახლა ჩონგური ფანდული. გოგი, ჩონგური. გრომოტულ რა არის, მართლა არის. არა, ეს სხვა რამეა გართული. ფანდური და ჩონგური როგორ არის, ვერ არის, მართლა არის. ჩვენ კახელები ვეძახით, თუ ვეძახით, რომ ჩონგური არის. ჩონგურია, და ფანდური არის კიდე კლასიკური თუ ეგეთი რაღაც ეგეთ ნოტში რა. კი, ისე და უკვე იცით რომ მანდ აგესადო და არა, ეგ ეგ ესა. ეხლა მანქანა ნუ და მაგას ვეუბნები. მარტო ეს ადგილი რა მოიტანოთ? მანქანა მოჭიდა კი მაქვს. თუ გინდათ აი ეს აღეს ყველა ცოტა 100 ლარი, 100 დოლარი. აი ეს მაგის რა გაიყიდი. ეს არის პატესო. თუ გინდა მართლა იყიდო. მაყმელ ქოპისი შვეღმა შიბნგაიაკლადისანი მაინა დიხნა დალახნა ბილიკი უხვისანი. ჩავაკვდეს კლდისა თავზე და ხრონიკული ჯიხვებისანი ჯიხსა თოფ და კრაბედხა ჭალა ჯახი ქნა ხისანი. ფარს აიფარებს ვერ ფარავს ვეტყვი ჩქარია კლდისანი წყალით გამირთვა კალთანი ჯაჭვისა ჯავშანისანი. მაყმე მათ ხელში ყარავადანი თავის ხლამისანი ვეტყვი კლდეს გადაჰეკი და აი ჩამოაკითლა თვიშანი. ალა ალა. თავად კლდის თავზე შემაწვა მაყმე სულა მამდინარი ქვიშას მიღება წითლათა სისხლიზე ჩამამადინარი ქვიშას მიღება წითლათა აი სისხლიზე ჩამომდინარი. იარებოდა დედაი. ჯიგარი ხარ გოგი? ჭირილი თვალთარე მლიანი ჩემ შვიდ ვეფხვი შეხრია გაჯავრებული თიალი ჩემ შვილს დახრმითა მასტოდით დღე და უბნერდათ მზიანი. აი ამ სიძრამეს ხედავადა გამაჰეკვიტოს მძინასა ხან ვითომ ვეფხვი მიშვილს ტანზე დაჰკრიდა რკინასა ხან ვითომ იმისი შვილი ვეფხვს გადავლებს პირასა. შვილო არ მაკვდი შენ ძინო დაკანცული ხარ ჯაფითა ეს შენი ჯაფის ფერანგი წიაღმა როგორ დაფლირთა. აღარ შენ დარჩი ჯაბანი არც მაგან დაგაცალია. ერთი შვილმა ის გახსარადე ვეფხერთან მეომარია. ეს ყველა ვიცი. ხანი ფიქრება დაუდედო. აი ხა მაგარი აი მოусმინე. გაზრდა ვინა თქვა შვილისა, იქნება ვეფხვის დედა ჩემზე მწარეთა ტირისა. წავიდე მეც იქ მივიდე სამძიმარო ცხრა შვილისა. იმასაც ბრალი ექნებით მე თუ ცხრა ჩემი შვილისა, იმასაც ბრალი ექნები სულ წყალო ჭრილისა და წავიდე მეც იქ მივიდე.. დამძიმარ უცხრა შვილისა იმასაც ბრალი ექნების უწყალოდ ხმი დაჭრილისა და არა მე აღარ ვიჭირე მოიცა რა. ანუ ავალ ლოგი. ავალ ლოგი.